მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, დღის პროგნოზები და ასე შემდეგ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ მადამ ლენორმანის გაშლა ასეთ თემაზე. საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ, ვისთვისაც ამოვა აი ეს ინფორმაცია. ნახოთ, ვიზე რეზონირდება. თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ ესა თუ ის ინფორმაცია რამდენად მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციას. ეს არის საჯარო გაშლა. შეიძლება ეს ვიდეო მოიაროს ათასობით ადამიანი, ამ ვიდეომ მოიაროს ათასობით ადამიანი და ამდენივე ადამიანმა ნახოს ეს ვიდეო და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაზე რეზონირდება. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ იგრძნობთ ამას, რამდენად თქვენი იქნება ეს ინფორმაცია. ესე იგი, საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. მოდი თქვენს თვალწინ ავჩეხავ. პირველი ვარიანტისთვის ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. მოდით ნახოთ პირველი ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება, ჩემო კარგო. ახალი ეტაპი იწყება. რაღაცა მთავრდება და რაღაც ახალი იწყება. მოდით ნახოთ ის ახალი რა არის, როგორია ის ახალი. თქვენ თავისუფლდებით რაღაც ძიმე მოგონებებისგან, რაღაც არასასურველი მოგონებებისგან. შეიძლება ეს იყო თქვენთვის ტვირთი. აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. აი ნახეთ, სად მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. სიკეთისკენ, ჩემო კარგო, და კარგად ყოფნისკენ. ყოველგვარი მიმართულებდა ყველა სფეროში, რომ გამართლება და წარმატება გელოდებათ და ბედნიერება სხვადასხვა მიმართულებით. და ეს წარმატება და ეს ბედნიერება იქნება სტაბილური. სტაბილური. და გამოიღებს კიდევ უფრო მეტ და მეტ პოზიტივს და მეტ და მეტ კარგ როიტყვენ, აი კარგი არხები გაიხსნება მეტი პოზიტივისთვის, ღვთის მადლისთვის. გესმის, ღვთის მადლი შემოდის თქვენკენ ძალიან დიდი დოზით. და რაც შეეხება აი ამ წარსულს, ეს წარსული გადის თქვენგან, რაღაც მტკივნეული წარსული. როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? ნახოთ აბა, როგორ გესახებათ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ცოტა არ იყოს რწმენა გაქვთ დაკარგული თქვენს მომავალზე. ეხლა ესე ჩანხართ, რომ თითქოს ყველაფერი დამთავრდა, რაღაც გულნატკენი ხართ, რაღაც იმედგაცრუებული ხართ. რომელ სფეროში გაგიმართლებთ? მოდით ნახოთ, რომელ სფეროში გაგიმართლებთ ყველაზე მეტად. აბა ნახოთ, აბა ნახოთ, რომელ სფეროში გაგიმართლებთ. ჩამოყვეთ ეხლა პირადი ურთიერთობები მომავალში, რომელ სფეროში გაგიმართლებთ. პირადი ურთიერთობა ვნახოთ აბა. პირადი ურთიერთობა, მშვენიერი პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობაში გექნებათ აი წალი რომ არ გაუვა ისეთი ბედნიერება, იღბალი. თქვენი კმაყოფილება ჩანს, თქვენი სულიერი სიმშვიდე ჩანს.
და იცით რა არის, რაც თავარია, მადლობელი ხართ თქვენ, გესმით, აი ამ რაღაცით. აი რაღაცა მადლობელი. შეიძლება სამყაროსაც კი უხდით მადლობას. აი ამ ბედნიერებისთვის, იმხელა ბედნიერება გელოდებათ. ნახოთ აბა ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს, ახალ სამსახურს? როგორ ხედავს? გზასთან დაკავშირებით ჩანს რაღაცა თქვენის საუბრები, მონდომება, მაგრამ ფრთხილად იყავით. ეს გზა მაინცდამაინც დიდ სარგებელს არ მოგიტანთ თქვენ. თქვენ კი გესახებათ ეს თქვათ რაღაცა თითქოს იმედია რაღაცის, მაგრამ ფრთხილად იყავით. გზასთან დაკავშირებით რაღაცა იმედების გაცრუება ჩანს. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით ამასთან, გზასთან. ეს ეხებოდა ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს. შემდეგ ნახოთ ჯანმრთელობა. როგორ გესახებათ თქვენი ჯანმრთელობა მომავალში? აბა ნახოთ როგორ გესახებათ თქვენი ჯანმრთელობა მომავალში. თქვენი ჯანმრთელობა, რატო ფიქრობთ, რომ აი ასეთი ჯანმრთელობა გექნებათ? რატომ? საკუთარი თავის რწმენა დაკარგეთ? რატომ? რა ხდება? ეს იცით რისი ბრალია? ნაკლები რწმენის ბრალია, ჩემო კარგო, ნაკლები რწმენის. გეშინიათ აგრეთვე მარტოობის გესახებათ, ასე მარტო დარჩენის, აი ამისი გეშინიათ თქვენ, რომ ცხოვრებაში დარჩებით მარტო. და ეს პირდაპირ მოქმედებს თქვენს ემოციებზე, თქვენს ნერვულ სისტემაზე, თქვენს განწყობაზე. და აქედან არის ყველაფერი, ეს თქვენი ჯანმრთელობის, აი თქვენი თავის მიმართ რომ არ გაქვთ რწმენა, სწორედ აქედან არის, რომ თქვენ უიმედოდ ხართ დღეს. უიმედოდ. და რამდენად საფუძველი აქვს აი ამ თქვენს განწყობას? აბა ნახოთ, რამდენად აქვს საფუძველი ამ თქვენს უიმედობას? რამდენად აქვს საფუძველი ამ თქვენს უიმედობას? საიდან გაჩნდა ეს უიმედობა? პირველი ვარიანტისთვის არის. საფუძველი კი აქვს, როგორ არა, საფუძველი აქვს თქვენი წარსულიდან გამომდინარე. რაღაცა გაქვთ გადატანილი, ჩემო კარგო, რამაც დაგაკარგვინათ თქვენ რწმენა და რო იყვნენ აი შეგარყიათ ცოტა ისეთნაირად. თქვენი ემოციები ჩანს აქ და თქვენი განწყობა. აქვე მინდა ერთი შევეკითხო, მე ოშოძენ ტაროს თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. როგორია ეხლა ამ ეტაპზე პირველი ვარიანტისთვის? აბა ნახოთ. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. რატომ ხართ ესე განწყობილი? თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს. იმიტომ რომ მომავალი აშკარად გიმზადებთ თქვენ ბედნიერებას, მაგრამ თქვენ ამას აბსოლუტურად ვერ ხედავთ. ვერ ხედავთ. პირიქით გესახებათ თქვენი მომავალი ძალიან ისეთ მუქფერებში, რატო რა ხდება თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა? აბა ნახოთ. თქვენი ბედნიერებისთვის აი ნახეთ თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ბედნიერებისთვის თქვენ გაკლიათ რაღაც, რაც თქვენ ძალიან კარგად იცით. აი თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ასეთნაირად გამოიყურება. არის თქვენი ქვეცნობიერი რაღაც, ძალიან გონება, ძალიან გადატვირთული რაღაც, ბევრი უვარგისი აზრებით და ქაოსურად აზროვნებთ. ქაოსური ფიქრები, ქაოსური არაფრის მომცემი, არაფრის მომტანი ფიქრები, მოძველებული აზრები, რომელიც დაიბადა აი ეს აზრები თქვენს გონებაში, თქვენი წარსული, აი ამ გასული ცხოვრებიდან, რაც მომხდარა.
და თქვენ ტრიალებთ სულაი ამ აზრებში, გესმით? აი ეს ხან ერთი აზრით ამოტივტივდება, ხან მეორე აზრი გაგახსენდებათ, ხან ის გაგახსენდებათ და ეს ყველაფერი ცუდი გახსენდებათ. სულ ცუდი გახსენდებათ ყველაფერი. კარგი კი არ გახსენდებათ. არადა არ არსებობს ადამიანის ცხოვრება, რომ ის კარგი რაღაცა არ იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვიმახსოვრებთ ყოველთვის ცუდს. და აი ეს ცუდია, რომელიც ანგრევს ხოლმე ჩვენს ჯანმრთელობას, ფსიქიკას და ჩვენს ფიზიკურ სხეულს. აქაც ჩანს თქვენი, აი ეს თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, აი ნახეთ, როგორი დაძაბული ხართ, როგორი დაჭიმული ხართ, თვითკონტროლს უწესებთ თქვენს თავს, ჩახშობილი რაღაც თქვენში ეს ენერგია, გესმით? სამყაროდან მოდის თქვენთან ენერგია, მაგრამ თქვენ არ უშვებთ თქვენში. აი ეს ძალიან არ მომეწონა. საკუთარ თავზე უნდა იმუშაოთ, ჩემო კარგო, რომ ის მადლი, რომელიც თქვენკენ მოდის, შემოუშვათ თქვენს ცხოვრებაში. და თქვენკენ რაც მოდის, მე ეს უკვე გითხარით, რომ ასე იგი თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი მომავალი, მაგრამ თავარია, რომ ეს ენერგეტიკული არხები თქვენ გაანთავისუფლოთ აი ამ სტრესისგან, ამ ჩაკეტილობისგან და შემოუშვათ ეს ყველაფერი კარგი და პოზიტივი. ხომ გესმით? თქვენ გაქვთ სპაზმიური მდგომარეობა, სპაზმიური. და სპაზმიური მდგომარეობის დროს ვერ ხდება ენერგეტიკული არხების შემოსვლა კოსმოსიდან. შესაბამისად, იმ მადლს თქვენ ვერ ღებულობთ. ამიტომ იმუშავეთ საკუთარ თავზე. მედიტაციებით, ლოცვებით, მოშვებამოდუნებით, რელაქსით, აი ეს ყველაფერი აითვისეთ და მოახდინეთ თქვენი საკუთარი სულის და სხეულის გარდაქმნა. აი ესეთია ჩემი რჩევა პირველი ვარიანტისთვის. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს. თქვენს წინაშია ლენორმანი. მეორე ვარიანტისთვის. როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? მოდით ჯერ შევეკითხოთ, როგორ გესახებათ თქვენი მომავალი? აბა ვნახოთ. თქვენი მომავალი ასე გესახებათ: მშვენიერი, ძალიან კარგი, თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენს მომავალში. ვნახოთ აბა მეორე არკანი რამდენად რეალურია, აი ამ მშვენიერი მომავლის ასრულების პერსპექტივა რამდენად რეალურია. რამდენად რეალურია მესიჯების დონეზე, მიწერმოწერის დონეზე თქვენ მიწერმოწერა თქვენ გაძლევთ ამის საფუძველს და ამის იმედს, რომ იქნება თქვენი მომავალი კარგი. აბა ვნახოთ, აქ ამოვიდა პარტნიორიც, რომელიც რატომ იყურება იქით? აბა ვნახოთ, საით იყურება. აჰა, ვნახოთ, აბა ვნახოთ. აი ბატონო, პარტნიორსის საუბარი, პარტნიორთან თქვენი საუბარი, რომელიც დაკავშირებულია ოჯახთან, სახლთან, ფუძესთან. აი ეს თქვენი საუბრები მიმართულია დაოჯახებასთან, ჩემო კარგო. აბა მოდით ახლა აქვე შევეკითხები ამ პიროვნების სერიოზულობა თქვენთან მიმართებაში რამდენად არის? ამ პიროვნების სერიოზულობა ახლა ამ ეტაპზე ჩანს ძალიან კარგად, ეს პიროვნება და ამ ურთიერთობის აი ისე განვითარება, როგორც თქვენ გინდათ. აი ისე განვითარება, როგორც თქვენ გინდათ. კი ბატონო, მშვიდობიანად მიდის. აბა ვნახოთ, კიდევ მეორე არკანიც დავსვათ. აი სადავდო, აი ეს მშვენიერია, ისე განვითარება, როგორც თქვენ გინდათ. არის ასეთი პერსპექტივა, ჩემო კარგო, ოჯახის შექმნის პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, აქ არის დიდი იმედი, რომ შეიქმნას ოჯახი. ხო, ეს რაც შეეხება, მოდით, ესე იგი, საით მიყავხართ ბედისწერის ფაიტონს, ეს რაც შეეხება დაოჯახებას, მოდით ეხლა ვნახოთ, რომელ სფეროში გაგიმართლებთ უფრო მეტად. რომელ სფეროში გაგიმართლებთ უფრო მეტად?
რომელ სფეროში გაგიმართლებთ უფრო მეტად. აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობები ვნახოთ. პირადი ურთიერთობები ამოვიდა პარტნიორი მამაკაცი ეგრევე. და ამოვიდა იგივე კარტები ამოდის, ისე მიწერ მოწერა ამ მამაკაცთან, ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. და ამოდის და ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის განვითარება. მშვენიერია, ნახეთ. გაჟღერდება ძალიან ისეთი კარგი ინფორმაცია, აქვე არის წერილი და გაჟღერდება ძალიან კარგი ინფორმაცია აი ამ პიროვნებიდან. და ამ ურთიერთობის პერსპექტივა ვნახოთ აბა. ანუ რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების, თქვენი ერთად ყოფნის. აბა ვნახოთ. ვაუ, რა მაგარია. ესე იგი, 4 არკანი დაეწყოა ესე ერთ რიგად და ნახეთ. პარტნიორები, შეყვარებულები, ერთი ბუდის შენებაში. ოჯახის შექმნის არკანი, რა თქმა უნდა, ოჯახის შექმნის არკანი. თქვენ გელოდებათ პირად ურთიერთობაში, აი მართლაც როგორ გესახება თქვენი მომავალი, ხო, ასეთი შეკითხვა იყო. თქვენი იმედი, აი რო იტყვიან, აი ისე იქნება თქვენი მიზანი, ისე იქნება თქვენი ჩანაფიქრი, მართლა ასრულდება რა. თქვენი ჩანაფიქრი არის ასრულებადი, ისე როგორც თქვენ გინდათ. მოდით ნახოთ ახლა ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, სამსახური, შემოსავლები, ნახოთ. როგორ საით მიყავართ ბედისწერის Python-ს და როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს? აჰა, ესე იგი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები პირდაპირ კავშირშია თქვენს პირად ურთიერთობასთან, მინდა გითხრათ. მე არ ვიცი ეს სამსახურეობრივი რომანია თუ რა არის, პირდაპირ კავშირშია თქვენი ფინანსები, ბიზნესი, სამსახური. აი ეს რაღაც თქვენი მატერიალური კეთილდღეობა მთლიანად არის დაკავშირებული თქვენს პირად საკითხებთან. იქნებით ბედნიერი პირად საკითხებში, იქნებით ბედნიერი ფინანსურადაც. ან პირიქით, იქნებით ფინანსურად ბედნიერი, იქნებით ბედნიერი პირად საკითხებში. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ვნახოთ აბა ჯანმრთელობას როგორ ხედავს. ჯანმრთელობა. ვნახოთ როგორ ხედავს ჯანმრთელობას, თქვენს ჯანმრთელობას. თქვენ ჯანმრთელობასთან ხართ ძალიან კარგად, ძალიან მეგობრულად. რა დროს ჯანმრთელობაზე ლაპარაკია, როცა ამხელა ბედნიერება გელოდებათ, ხო ესეა? აი ესეც შემოკარგებო, ესეც მეორე ვარიანტი. და მოდით ნახოთ ახლა ოშოძენ ტაროსაც შევეკითხოთ თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა ახლა ამჯერად, როგორ ხართ, რა კმაყოფილებაში ხართ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობას. თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობას აქაც ამოვიდა დიდი გამარჯვება. ნახეთ, გამარჯვება სიხარული. მაგრამ აქ ნახეთ რა ამოვიდა ახლა შემოკარგო. აქ ამოვიდა წარმატება, გამარჯვება, სიხარული. მაგრამ ახლა ნახეთ, ყურადღებით მომისმინეთ. ეს გამარჯვება და ეს წარმატება უნდა გამოიყენოთ ძალიან ჭკვიანურად თქვენ. ისე კი არა, რომ თავში აგივარდეთ და ხიბჩი ჩავარდეთ. არა, უნდა მოუფრთხილდეთ, რომ ხელიდან არ გაგისხდეთ. ან რაღაც ისეთ მონსტრად არ გადაიქცეს, გესმით? არ გაშინებთ, მაგრამ აქ ესეთი ინფორმაცია, თანაც აი გამაფრთხილებელი ინფორმაცია. ამას გაფრთხილებთ თქვენ წინაპრების სულებიც. გაფრთხილებენ თქვენ გელოდებათ ბედისწერის გზაზე დიდი სიხარული. და საერთოდ გაითვალისწინეთ, როცა დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ყოველთვის უნდა იყოთ ფრთხილად. იმიტომ რომ იქვე
ძალიან ახლოს არის ჩასაფრებული ეშმაკი, ასე ვთქვათ, ალეგორიულად, ნეგატიური ენერგიები, შურიანი ადამიანები, რომელთა ენერგიებიც, ნეგატიური ენერგიები დამანგრევლად მოქმედებს ყველაფერზე, გესმით? ამიტომ თქვენ უნდა გაძლიერდეთ უფრო მეტი პოზიტივით, უფრო მეტი რწმენით, რომ შეინარჩუნოთ აი ეს ბედნიერება და რაც შეიძლება ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ახლობლებში, თქვენს სამეგობროში და ზოგადად თქვენს ამ ბედნიერებაზე ილაპარაკეთ ძალიან ცოტა და შეინარჩუნეთ წონასწორობა, ბედნიერებამ ჭკუა არ დაგაკარგვინოთ. ოკეი? აი ესე მოიქეცით ჩემო კარგო. კი ბატონო, ჩვენ გავშალეთ ორ ვარიანტად. ოშო ძენტარო და ლენორმანი. მე გმაყოფილი ვარ, კარგი ინფორმაცია წამოვიდა, კარგი გამაფრთხილებელი ინფორმაციებიც მივიღეთ პირველი და მეორე ვარიანტებისთვის. მინდა გისურვოთ აი ამ ბედისწერის ფაიტონს წაიყვანეთ და ხო, მიიყვანეთ ბედნიერებამდე, ისეთ ბედნიერებამდე, როგორიც თქვენ გულს უნდა. მაგრამ თავი საიდუმლო არის ის, რომ ეს ბედნიერება შეინარჩუნოთ. ხომ გესმით? ბედნიერების შენარჩუნება კიდევ უფრო რთულია და ძნელია. გისურვებთ ღვთისმფარველობას, ჯანმრთელობას, წარმატებას, ორ მხრივ სიყვარულს. მომავალ შეხვედრამდე. ვისაც მოესურება პერსონალურად ტაროს გაშლა, ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი მითითებული, აპლიკაციები, ტელეფონის ნომერი და მე შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. მომავალ შეხვედრამდე.